გავაგრძელოთ. კვირაავი გადაცემის ბოლოა და თკბილი ლუკვა მოვიპოვეთ, რა თქმა უნდა, აი ამ წუთისთვის. დღეს ჩვენ რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ. კლავ, ოღონდ ცოტა სხვა კუთხით. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის ფსიქოემოციური განწყობა კონკრეტულად მედიცინაში. ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული ამაზე. დამოკიდებულია დიაგნოზი, მკურნალობის, მაგალითად გზა, შედეგი და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ დღეს უკვე მიღებულია, რომ ბევრ ისეთ კლინიკაში, მაგალითად როგორიც არის ჯიჯი, არსი, ქართულ-გერმანული რეპროდუქციული კლინიკა, იქაც კი ყავთ თავისი ფსიქოლოგი. სწორედ ნინომ, ჩვენმა თემების წარმოდგენმა დღეს სტუმრად მოგვიყვანა ფსიქოლოგი ბატონი ზურა მხეიძე, რომელიც ამ შემთხვევაში ნინოსთან კლინიკაში მუშაობს. თუმცა დავიწყოთ მოდი ნინოთი. რატომ გაჩნდა აუცილებლობა, რომ აი ამ პროფილის კლინიკაში მოსულიყო თქვენთან სამუშაოდ, ესეთი არაჩვეულებრივი თავის საქმის ნამდვილი პროფესიონალი ბატონი ზურა? ბატონი ზურას მოსვლა, ძალიან დიდი მადლობა აი ამ შეკითხვისთვის, რადგან ჩვენთვის არ იყო პაციენტებთან მიმართებაში. ეს იყო იმისთვის, რომ გუნდი ყოფილიყო გუნდი. ბატონი ზურა იყო მოწვეული განვითარებისთვის, ნახეთ, კორპორაციის განვითარებისთვის, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ის ადამიანი, ვინც მუშაობს გუნდში, იყოს ბედნიერი იმისთვის, რომ კარგი სერვისი მიაწოდოს მით უმეტეს პაციენტს. როცა ვსაუბრობთ ექიმსა და პაციენტზე, თვითონ ექიმი უნდა იყოს საკუთარი თავით კმაყოფილი, უნდა იყოს იმ ადგილით კმაყოფილი, სადაც ის მუშაობს და უკვე მხოლოდ ის რჩებოდეს, რომ კარგად მოემსახუროს პაციენტს. რადგან როცა შეხარ ბედნიერი, აუცილებლად გასცემ ბედნიერებას. რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ბატონი ზურა იყო იმისთვის, რომ სწორად მომხდარიყო გადანაწილება საქმიანობის, სერვისების, ადმინისტრაციასა და ექიმებს შორის ურთიერთობა დაელაგებინა და ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი იყო და მერე უკვე მოვიდა საჭიროება, რომ ჩვენ სფეროში ნამდვილად სჭირდება პაციენტებს ფსიქოლოგი და ბატონი ზურა არ არის მარტო ჩვენთან ნატათუმეთიც არის და შესაბამისად ისინი ხვდებიან პაციენტებს და პაციენტის ფსიქოლოგი ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე ზრუნავენ, მაგრამ პირველ რიგში სწორედ იმაზე იყო, რომ აი შემოვედი კლინიკაში, ყოფილიყო პაციენტისთვის დადებითი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სად შედიხარ, როგორ გემსახურებიან, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა უნდა მივაწოდოთ, იმიტომ რომ ერთი ადამიანის აი ცუდი განწყობაც კი პაციენტზე გადამდებია და ის აუცილებლად რაიმეს ცუდს იტყვის. ამიტომ ბედნიერი და რაღაც პოზიტიური უნდა იყოს გუნდი და გუნდი უნდა მუშაობდეს როგორც გუნდი, ვფიქრობ ესე. ვახ, ბატონო ზურა, მართლა ესე უნდა მუშაობდეს, თუმცა მე არ ვიცოდი, რომ თქვენ მიხვედით იქ სხვა მიზნით. რამდენად ხშირია პრაქტიკაში, რომ ადამიანი იბლოკება თავისი ფსიქოემოციური განწყობის გამო და ვთქვათ, ვერაფერს ვერ აკეთებს ცხოვრებაში? ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს დიაგნოზზე და ჯანმრთელობაზე. ჯანმრთელია და ვერაფერს ვერ აკეთებს ყველა ვარიანტში, როგორც თქვენ ტერმინებში რა ვთქვათ, იბლოკება. დიახ. ახლა სამედიცინო სფეროსთვის კი არა, უბრალოდ ძალიან დიდი ხანია ყურადღება მიექცა იმ სფეროს, რადგან ჩვენ საუბრობთ. და როგორც წესი პროფესიონალებს ხოლმე მიაჩნიათ, რომ ურთიერთობები ნაკლებ მნიშვნელოვანია, მე ჩემს საქმეს ხო ვაკეთე, ხო? ახლა სანამ კიდე ერთხელ მომობს, სანამ ამერიკელებმა არ თქვა ის, რომ ემოციური ინტელექტი ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის ცხოვრებაში, მანამდე შეიძლება ჩვენ ყურადღება მე არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დანარჩენს ყურადღება არ მიექცეთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დამოკიდებულებებს, ექიმებისთვის ცნობილია, რასაც ვერ უარყოფენ ვერანაირად, პლაცებოს ეფექტი, ანუ არააქტიური წამლით რეალური შედეგის მიღება. უამრავი საინტერესო ფაქტორი არსებობს და უარყოფა ამისი, რომ ეს მოქმედებს ჯანმრთელობაზე, ძნელია, თუმცა დასაბუთების მომენტიც ცოტა რთულია. ანუ სამეცნიერო, მაგრამ ფაქტები რეალურია. თუმცა ფაქტია, რომ განაპირობებს ძალიან ბევრ ამას ჩვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. ბატონო ზურა, ჯერ ერთი ძალიან მინდა, რომ გითხრათ უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ ჩათვალეთ, რომ თქვენი სტუდენტი ვარ, ოღონდ ონლაინ სულ უყურებ თქვენ ლექციებს და აი მართლა საოცარი გავლენა გაქვთ ადამიანებზე დადებითი და მიხარია, რომ ახლა ჩვენთან ერთად ხართ ეთერში. ქალბატონ ნინო, აი თუ ყოფილა შემთხვევა, რომ ფსიქოლოგიურად აი არ იყო ადამიანი მზად იმისთვის, რომ დაფეხმძიმებულიყო და მოქმედებს ფსიქოლოგიური ფაქტორი?
ძირითად შემთხვევაში ალბათ არ იყო მზად დაფეხმძიმებისთვის არა, ალბათ უფრო პირიქით არის, რომ ზედმეტად, როდესაც ზედმეტად რაღაცა გინდა, უფრო ხშირად არ გამოგდის. Და გადამეტებულად აი არის, რა ვიცი, პაციენტი მოდის, მაგალითად ერთი წელია გათხოვილი და ყველაფერი გაკეთებული აქვს, ხო? ანუ აი რატო უნდა გქონდეს? საერთოდ რატო უნდა მოგინდეს 6-7 თვის განმავლობაში, როცა 20 წლის ხარ, რომ აუცილებლად ეხლა უნდა გააჩინა შვილი, ხო? ესე იგი რაღაცა დევს მასში, ესეთი, რაც ერთხელ ერთმა პაციენტმა უთხრა, მე მგონი ბატონ ზურაბს, რომ ქალბატონმა ნინო მესა მითხოვე, თქვენი არაფერი არ გჭირთ, ჩემი მე რას გჭირდებიდო, თქვენ ბატონ ზურაბი გჭირდებათ და ნამდვილად ასე იყო, ნამდვილად დაორსულ და არანაირი პრობლემა. იცით, ერთ-ერთმა პაციენტმა სწორედ ერთხელ ვკით, აქაც ყავდა მე მგონი მოყვანილი, რომელსაც უთხარით, რომ 7 წელი უშვილობის ფონზე არ გჭირთ არაფერი, რეალურად ჯანმრთელი ხარ. ხანდახან პაციენტს იმის თქმას სჭირდება. იცით, კი არ უნდა ვეძებოთ აუცილებლად, რომ აი იქ სტიმულაცია ჩავატაროთ, უნდა ვუთხრათ, რომ შენ ჯანმრთელი ხარ და ის დაიჯერებს ამას და მიხვდება, რომ შეიძლება რომ აუცილებლად. ხოთა შეიძლება ძალიან დიდი ძალა აქვს. ძალიან დიდი ძალა აქვს, ნამდვილად, მითუმეტეს და თქვა რომ გავედიო, ვთქვიო, რომ იცით, მე რა მითხრესო, რომ მე ჯანმრთელი ვარო. და ნამდვილად თვით თავისით დაორსულ და ზუსტად სამთვეში, ანუ კურნალობა რაც დაინიშნა, უთხრათ რომ ჯანმრთელი ხარ, უბრალოდ რაღაც კორექცია გჭირდება და პრაქტიკულად ის დღევანდელ დღეს მე ვყავს პაციენტი, რომელსაც 10 წლიანი უშვილობა ჰქონდა, მე მგონი იმედის ეთერით მოვიდა ეს პაციენტი ჩვენთან გააჩინა შვილი, მაგრამ დღეს ორსულად არის. ანუ კლინიკურად ის იყო ჯანმრთელი ჰქონდა. ხო, უბრალოდ რომ მოვიდა მითხრა, რომ არ არსებობს რამე რომ მითხრათ, უნდა გამიკეთოთ ინვიტრო განაყოფიერება და რატო? არა, უნდა გამიკეთოთ, იმიტომ რომ მე სხვანაირად შვილს ვერ გავაჩენ. შესაბამისად, აი ეს თემა ნამდვილად ფსიქოლოგიურია, იმიტომ რომ დღეს ის დაორსულდა, ეს ხომ არ ნიშნავს აქაი. ხო, მაგრამ ნახეთ, არის ძალიან მინდა და არ ორსულდება, არის შიში მაქ, ვაი თუ არ დაორსულდა. შიშიც ძალიან ხშირად არის და მოდი ესე შევხედოთ, უყურეთ ბუნებრივ სიტუაციაში, მე ბუნებრივს გულს ხარ, როცა ურთიერთობებია. ჩვეულებრივი სიტუაცია როგორია? ხარ იმ ადამიანთან, ვინც ძალიან გიყვარს, ძალიან ბედნიერი ხარ და ბავშვი ჩდება. ეს არის ბუნებრივი მოცემულობა ბუნებრივი სიტუაციის. როდესაც შენ ძალიან გინდა ან შიში გაქვს, შენ აკლებ ემოციურ მდგომარეობას, ბუნებრიობას, ან რაც ბუნებაში უნდა მომხდარიყო, შენ უკვე მერე უკვე ეს პროცესი, სამუშაო პროცესი ხდება და არა სიამოვნების მიღების პროცესი. მერე, რადგან მე ჩემ თავში ვფიქრობ, რომ მე ბედნიერი ვიქნები მხოლოდ მაშინ, ბავშვი რომ ეყოლება, ყველა ცხოვრებისეული პატარა სიხარულები შენ ცხოვრებაში გამურიცხულია, ამიტომ შენ გადადე ამის აღქმა. ანუ გამოვიდა რომ თლიანად ემოციური მდგომარეობა, შენ სტიმულებს გარედან არც კარგს არაფერს არ იღებ, იმიტომ რომ მიზანი გადადეს შორს. მაგრამ ბატონ ზურაბ, ამას ხანდახან ვერ ვაცნობიერებთ ჩვენ თვითონ, გონია რომ არ ვართ დაძაბულები და არ ვართ მოჭიდებული. ამ შემთხვევაში თვითონაც ძალიან კარგად დაცნობიერებენ ჩემთან, რომ შემოდიან დაძაბულები არიან. და აქ არის ლაპარაკი, რომ ის ფაქტებიც იცით, ნუ რომ არიყო, ვერ ფეხმძიმდებოდა, მერე იშვილა, მერე დაფეხმძიმდა. და მერე ინვიტრო გაუკეთებია და მერე დაფეხმძიმდა. ანუ ამოცანა მოიხსნა თუ არა თავიდან. ეს ლოგიკა მსჯელობს, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სხვა დანარჩენ, ასე ვთქვათ, სამეცნო. იცით რა მაინტერესებს? აი რომ შევხედოთ იმ წვილებს, ხო, რომელსაც ვთქვათ რაღაც წლების განმავლობაში უჭირთ შვილის გაჩენა. მარტივია მათთან მუშაობა, აი დინამიკა როგორია? მარტივად მოდიან და თავისუფლდებიან ამ ყველაფრისგან თუ დიდი დრო ჭირდება აი ასეთ წვილთან მუშაობას, რომ გაათავისუფლოთ ისინი მოლოდინებისგან? ამ პირით დალაგება არის, უყურეთ, ის ფსიქიკა მუშაობს შინაარსებით. თქვენი შინაარსები თუ არეულია და არასწორია და მეხვედრით ფსიქოლოგთან, იმან დაგილაგა და ეს წაიღო, აი როგორ წამოიწია? ანუ თქვენი მარტივად ლაგდება, ამას ვკითხულობ. Ну, აღმოჩენა ხო უნდა რაღაცას, ახლა უბრალოდ ლაპარაკობ სამი სიტყვის შეცვლით, ღებულობ სამ სხვადასხვა განწყობას. მიმატოვეს, დავშორდი და თავისუფალი ვარ. ერთი და იგივე ფაქტზე სამი აბსოლუტურად სხვადასხვა განწყობა. აუ, რა მაგარი მაგალითია. რომელთაც ოპერირებ შენ ფიქრებში, ის ემოცია. ის ემოცია. მაგრამ რახან გადაწყვიტა, რომ მოვდივარ, უკვე იქ რაღაცა პროცენტები ტვინი მზად არის ამისთვის, რომ შედეგი მიიღოთ. კი, ალბათ კი. უფრო ხშირ შემთხვევაში ესე თუ უბრალოდ არ უნდა, აი, ვთქვათ, რაღაც სხვა. აი, არის ხოლმე მაგალითად არ მჯერა, მაგრამ მაინც მომდივარ. აი, რახან მიდიხარ. აი, ესე დავანებე სიგარეტს თავი, მე არ მჯეროდა, რომ მე შევეშვებოდი თამბაქოს მოხმარებას და 7 მარტს ხდება 3 წელი, საერთოდ არ მჯეროდა. მაგრამ ვიარე ლექციებზე, მოვისმინე 5 ლექცია და ფაქტია, დავასრულე მოწევა, 3 წელი გადის. ანუ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ტივი მარტივი ორგანოა, რომლის გადაწყობა შესაძლებელია პროფესიონალის ხელში.
ხო, გადაწყობა, ანუ მოდი ესე ვთქვათ, დაალაგება. დაალაგება, ესე ვიტყვი. დაალაგება. რასაც ვერ ხედავს, ის კუთხე თუ დაანახე და რაღაც მერე მოყვება. თუ ვერ დავალაგე ეს სიტუაცია. უბრალოდ ჩვენ ფსიქოლოგები ძალიან მიეჩვიენ, ანუ ფსიქოანალიზი ესეთი მეთოდია და ბავშვობაში ქექვას. Da metsota ეჭიმაკ აი ამ იარლიკების მეწედები ბავშვობის ტრავმა. Aha. Იმიტომ რომ ვინც ჩემთან მოდის და ნამყოფია, სულ ყველა მოდის აი ესეთ დიაგნოზით ბავშვობაში მე ტრავმა მქონდა, ესე იყოს მე ცოტა ეჭიმებარება რომ ესე თქვა თქვით მოდაშია ფსიქიატრიაო და ამას დიდი ამბავი მოყვა და მე თქვენ გეთანხმებით რომ დღეს მოზარდებში რაღაცნაირად ძალიან პოპულარულია ფსიქიატრია სხვა თემაზე გადავედით მაგრამ მიხვდით ხო რაზე გესაუბრებით ხო ნინო კარგია აუცილებელიც კი მე გითხო კი და ნინო ბოლო ერთი არის კლინიკური დიაგნოზი და მეორეა ეს რაღაცა ფსიქოლოგიური სტრესი რომელიც ცხოვრებაში ძალიან ჩვენ ცხოვრების ხარისხს მოკლედ ადუნებს რაც მოვიდა თქვენთან სამუშაოდ ბატონო ზურა და რაც უკვე პაციენტებით დაკავდა, ალბათ შეიცვალა, ხო? თვისობრივად პაციენტების და თქვენი დამოკიდებულება ყველაფერთან. ის პაციენტი, რომელიც ტიროდა, დღეს აღარ ტირის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და გარდა იმისა, რომ აღარ ტირის, ექიმებმაც ერთმანეთში ურთიერთობა დაალაგეს, ძალიან კარგია, იცით, რატომ? კონკურენცია ყველგან არსებობს, ხო? თავისთავად. და გუნდი მიხვდა, რომ არის გუნდი. Да, ჩვენ ერთი მთლიანი ვართ და არ აქვს მნიშვნელობა ვისთან მოდის პაციენტი. პაციენტი უნდა მოვიდეს და უნდა წავიდეს ორსული. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ გვაქვს და დღევანდელ დღეს ჩვენ მუშაობთ შედეგზე. Ანუ ბევრი ორსული დღეს საქართველოს